ვაკი ჩემგან უნდა გაიგოთ ჩემი საყვარელი ადგილი სად მდებარეობს. ეს გახლავთ ვაკის პარკის მედიათეკა. უბრალოდ აქვე გეტყვით, რომ თბილისის მედიათეკების ისტორია ზუსტად 6 წლის წინ 23 მარტს, 29 მარტს დაიწყო, როდესაც ვაკის პარკში პირველი მედიათეკის ფილიალი გაიხსნა. მედიათეკა წარმოადგენს კულტურულ საგანმანათლებლო პლატფორმას, რომელსაც მომხმარებელი ძალიან ხშირად სტუმრობს. მათ იქ ხვდებათ კლასიკური ქართული უცხოენოვანი მხატვრული და დარგობრივი ლიტერატურის ძალიან დიდი არქივი. Сорт, ай ам медиатекებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად. მე მინდა მათ მივესალმო ნინია მაჭარაშვილი, თბილისის მერიის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების დირექტორი და მაკა ნასრაშვილი, თბილისის მერიის კულტურის, განათლების, სპორტის, ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის უფროსის მოადგილე. Салами, დიდი მადლობა მომძანებისთვის. უნდა აღვნიშნოთ არაჩვეულებრივ ღონისძიებებს, რომელიც ტარდება ხოლმე ისე ტრადიციულად ტარდებოდა ყოველთვის, მე მქონია შესაძლებლობა, რომ რამდენჯერმე ყოფილიყავი სტუმარი როგორც მასპინძლის როლში და გაგვემართა საუბრები და მართლა ძალიან საინტერესო ეს შეხვედრები სხვადასხვა რეგიონში მედიატეკებში. თუმცა მე ვარ ჩვეულებრივი მომხმარებელი, რომელიც მართლა პირველი დღიდან სტუმრობ ვაკის პარკს, საწევროც კი მაქვს, რომელსაც მუდმივად ვიხდი და ვფიქრობ, ეს არის იდეალური სივრცე, სადაც ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია დაისვენოს. თუ არ წაიკითხავს, მაინდამაინც დაისვენოს მაინც. რა სთავაზობთ უკვე აი ამდენი ხნის შემდეგ თქვენს მომხმარებლებს? მოდი თქვენგან დავწყოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. აღსანიშნავია, რომ დღეს 6 წელი შეუსრულდა პირველ მედიათეკას, ზოგადად თბილისის მედიათეკებს. ჩვენ გვაქვს ლიდერობით სამი ფილიალი, ეს არის ნაძალადევის, ვარკეთილისა და ვაკის ფილიალი. და ვფიქრობთ, რომ ესეთი პოზიციონირება გაუკეთოთ ამ ამბავს, რომ მედიათეკა არ არის მხოლოდ ადგილი, საიდანაც თქვენ შეგიძლიათ წაიღოთ და დააბრუნოთ ციგნები, წაიკითხოთ, არამედ ეს არის კერა განათლება, სადაც ჩვენ სხვადასხვა ასაკის ადამიანებს ვაძლევთ ძალიან სიღრმისეულ განათლებას, ხელმისაწვდომობას განათლების მიმართ. გვაქვს ხუთენოვანი ციგნები, როგორც აღნიშნე, კომფორტული სერვისები და გარდა იმისა, თუ თქვენ სახლში არ გაქვთ სამუშაო სივრცე კომფორტული, სადაც განმარტოვდებით, იმუშავებთ მეგობართან ერთად რაღაც პროექტზე, იმუშავებთ, დიახ, თქვენ შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ და ჩვენთან დაწყოთ სამუშაოდ. ან იდეალური სივრცეა. ეს არის აღჭურვილი თანამედროვე ტექნოლოგიებით, გულისხმობ ეკრანითა და პროექტორით. აი მაყურებელი ახლა თვალყურს ადევნებს სწორედ სივრცეებს, რომელსაც თქვენ მივთავაზობთ ჩვენ. და კიდევ ერთი სერვისი გვაქვს, ყველა მედიათეკაში გვაქვს საბავშვო ოთახები, ეგა თქვენ ახსენეთ ბავშვები თუ არ გაცლიანოთ, შეგიძლიათ თუ ასევე დამტოვებელი არ გყავთ, რომ ბავშვებთან ერთად წამოყვიდეთ და ჩვენ მივხედავთ, წავუკითხავთ წიგნებს და ძალიან ბევრი სხვადასხვა პროექტი გვაქვს მიმდინარე და დაგეგმილი და შესაბამისად, ასე რომ ვთქვათ, გავაცნობთ და ჩავთავთ ამ პროექტებში. კიდე ერთი რაღაც მინდა აღნიშნო, ეგრეთ წოდებული coworking სივრცეც არის ჩვენი მედიათეკა და აღსანიშნავია, რომ სხვა ბაზარზე არსებულ სხვა ფასებთან შედარებით ძალიან იაფია. მოგეხსენებათ, თქვენ თუ ხართ ჩვენი წევრი, გეცოდინებათ, რომ თვეში 5 ლარი ღირს და სტუდენტებზე კიდე ფასდაკლება გვაქვს და 3 ლარად შეუძლიათ საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით სტუდენტებს ისარგებლონ ჩვენ სივრცეებს. ყველა ფილიალიო ახსენეთ, სამია ხო დღეს თბილისში. აი თუ გაქვთ რაღაცნაირი მონაცემები ამ წლის განმავლობაში, რომელს უფრო მეტი თქვა კითხველი სტუმრობს? მოგახსენებთ, ყველაზე ძველი არის ვაკის მედიათეკა. ჯამში გვყავს 20000 უნიკალური ვიზიტორი, რომლებიც 20900 უნიკალური ვიზიტორი, დიახ, ცოტა დავაკელი. ყველაზე ახალი არის ცოტა. ხალხი უმატებს ფირიქით. ესე იგი, ნაძალადევშია ჯერჯერობით ყველა ოდნავ უფრო მცირე, იმიტომ რომ ნაძალადევი ყველაზე ახალი ფილიალია 2 წლის წინ გავხსენით და ვარკეთილი და ვაკე შედარებით უფრო დატვირთულია. აი მაგალითია უფრო ვთქვათ, აი ამ ახალ ტურისტები და აბსოლუტურად სხვადასხვა სეგმენტი ყავს. მაგალითად გეტყვით, ვარკეთილში არის რამდენიმე სკოლა და კოლეჯი ან უნივერსიტეტი ირგვლივ. შესაბამისად, აი შუა დღეს ვართ ხოლმე ყველაზე მეტად დატვირთული, როცა ბავშვები გამოდიან ამ თავიანთი სასწავლებლებიდან და არ აქვთ არ სასწავლებელი, ჩვენთან მოდიან და ესე იგი დროს ატარებენ. ხოლო ვაკეში არის ყველაზე ჭრელი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი ფოკუს ჯგუფები, ეს არის სტუდენტები, ლექტორები, ტურისტები და ვინახე, არა ერთი, არა ქართველები, რომელიც არა ქართველი ყავს ძალიან ბევრი, ახლა მაგალითად სხვადასხვა უნივერსიტეტებს ყავს გაცვლის პროგრამით სტუდენტები, რომლებიც ვთქვათ, ან დორმიტორიში ცხოვრობენ, ან არის არა აქვს საშუალება, რომ ვთქვათ, კომფორტი შეიქმნან სახლში და ისე იმუშაონ და ყველა ჩვენთან დადის და უკვე შინა ოჯახის ძებები უნდა ვახსენოთ, რომელსაც ბავშვები მოყავთ ვაკის პარკში და მერე შემოდიან და იქ უკითხავენ სხვადასხვა საბავშვო წიგნებს. ანუ ნებისმიერი ადამიანისთვის არის ხელმისაწვდომი სივრცე, სადაც მართლა შეგვიძლია გავაცნოთ ყველაფერს და პრინციპში დღე გავატაროთ ძალიან მშვიდად და კარგად. ქალბატონო მაკა, მერიას ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინიციატივები აქვს და ერთ-ერთი დაქვემდებარებული დაწესებულებაა სწორედ ეს დაწესებულებები, მედიათეკები, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. თქვენთან თანხდება ერთობლივად იგეგმება ღონისძიებები, ალბათ, და მე როგორც ვიცი
რაღაც საინტერესო კვირეული ველოდებაც იყო. კი, თავისთავად ეს მოდელი ფრანგული მოდელია, ნანტის ფარგლებში გაკეთდა ქალაქ თბილისშიც, რაც გულისხმობს ახალგაზრდებისთვის და არამხოლოდ მასთვის თავისუფალი სივრცეების ხელმისაწვდომობას, რის ნაკლებობასაც განვიცდით ნამდვილად დღეს. ძალიან დიდი სურვილია ჩვენი, რომ დავამატოთ კიდე ქალაქში მედიათეკები, იმიტომ რომ ძალიან სასარგებლო სივრცე არის. გვაქვს შერჩეული ადგილები. მომდევნო წლებში ვმუშაობთ, რომ დავამატოთ ორი ფილიალი. ერთი იქნება დიდი ღომში, მულტიფუნქციური გაერთიანება, რომელიც მოიცავს არა მარტო მედიათეკას, არამედ სპორტულ დარბაზებსაც და იქნება მულტიფუნქციური ცენტრი. კი, იქ მიხვალთ და ყველა სერვისით ისარგებლებთ. ასევე მეორე ფილიალის დამატება ბაქსურ ძალიან სამგორის რაიონში და ამის პროექტირების თემა უკვე შესყიდული არის და ერთი სიახლე მქონდა რამოდენიმე თვის წინ დავაანონსეთ, ეს არის მზიურში, ალბათ იცით, ყოფილი საბაგიროს შენობა, წლების წინ მიტოვებული, ის არქიტექტურული პროექტით არის გადაკეთებული, კაც დაემატება არტ სივრცე იქნება, რომელიც ორი სართულით დაიყოფა, ზედა სართულზე იქნება მინი მედიათეკა და ქვემოთ მინი გალერეა. ან ძალიან დატვირთულია ზოგადად მზიურის ტერიტორია. შესენ სიცოცხლეს. ყოველ შეხედვით არჩევთ ხოლმე, ვთქვათ, თუნდაც აი ამ ადგილებს, რაიონებს, რაღაც გარკვეულებას ატარებთ, ვთქვათ, სად უფრო არის ამის ნაკლებობა თუ რის შეიძლება. კვლევასაც ვატარებ, ზოგადად ვთილობთ, რომ იყოს რეკრეაციულ სივრცეში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია იმ დროს, რომ შეეძლოს თბილისის მოსახლეობას როგორც რეკრეაციულ სივრცეში მოსვლა და იქ მიღება ამ ყველა სერვისის. თვითონ თანხვედრა იყოს კომპლექსურად, კი, თვითონ დიდი ღომი არის ძალიან მნიშვნელოვანი დასახლებისთვის. ცალკე ქალაქია, სადაც ნამდვილად ნაკლებობა შეიმჩნევა ესეთი კულტურულ საგამონათლებლო სივრცეების და ამიტომ იქნა არჩეული დიდი ღომი პრიორიტეტი. ნინია, აი ჩვენ საუბრობდით ახლა თქვენთან გაწევრიანებაზე, ადამიანებზეც რო გითხრათ და ახლა დაწუნებულია ძალიან ბევრი გვიყურებს და ბევრს მოუნდა რომ თქვენი საწევროს წევრი გახდეს, უბრალოდ საწევრო კლუბის წევრი გახდეს, უბრალოდ აი რა მოცემულობა, როდიდან ხდება რეგისტრაცია და ზოგადად რა. მაგახსენებთ, რეალურად თქვენთან რეგისტრაცია ყოველთვის ღიაა და ნებისმიერ მსურველს შეუძლია რა როგორც ადამიანებით ისარგებლოს. რა არის ადამიანი აუცილებლად მოდიმაყურებელს? აუცილებლად ერთხელაც შემოსვლა ცალკე არის, თუ თქვათ ტურისტი ან ისეთი ადამიანი, რომელსაც უბრალოდ დატესტვა უნდა, შესაბამისად დავუშვით ერთერადად სარგებლობის უფლება. აბარათი მოიცავს სამთვიან აბონიმენტს, ხოლო ბებარათი ეს გახლავთ ერთვიანი აბონიმენტი, როგორც შედის, როგორც ციგნების გატანა, ასევე პრინტერის სკანერი, სხვადასხვა სერვისების სარგებლობა, ველოსიპედით სარგებლობა, რომ პარკში ანუ ჩვენ ყველა მედიათეკა პარკში და შესაბამისად ჯანხის განსაცხოვრებლის წესაც ხელს უწყობ და გარდა ამისა ძალიან მოკლედ მინდა აღნიშნო, გვაქვს ჯერჯერობით მხოლოდ საბავშვო, იმიტომ რომ გონია რომ ბავშვებისთვის განათლება ყველაზე ხელმისაწვდომი და თანაბარი შესაძლებლობის უნდა იყოს. დიახ, სანდრო ასათიანის წიგნის სახელოსნო, სადაც ბავშვებს შეუძლიათ მოვიდნენ და მიიღონ მონაწილეობა, შექმნან წიგნები. გარდა ამისა, გვაქვს ვიწყებ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრთან ერთად ახალ პროექტს, რომელიც ქართულ ამბანს და ზოგადად დამწერლობას უკავშირდება. ამას 23 აპრილს ვიწყებთ, ძალიან მალე დავაანონსებთ და შესაბამისად აქაც შეგიძლიათ თქვენი ბავშვების ჩართვა და ნიუტონის სკოლა დან ერთად ყოველ შაბათკვირას გვაქვს საშაბათო სკოლა ბავშვებისთვის, რომელიც მთელი თვის მანძილზე ძალიან მიზერული თანხა 20 ლარი ღირს, სადაც ჩვენთან ვაფინანსებთ ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ამ სკოლას, სადაც ბავშვები სწავლობენ მხიარულად თამაშებით. ეტებიან ბავშვი, მე მგონია რომ მოთხოვნა ძალიან დიდი უნდა იყოს ამ დაგვარ შემოთავაზებას. მოთხოვნა არის ძალიან დიდი, მაგრამ ეხლა ვამატებთ დღეებს. დღეებს ამატებთ. დღეებსაც ამატებთ და მედიათეკაში. და ადგილებიც დავამატეთ ვაკის მედიათეკაში, ხალხი რო აღარ გვეწევა და 7 ახალი ადგილი დავამატეთ ცოტა ხნის. ანუ ეს 6 წელი მე მგონი ძალიან ნაყოფიერი იყო მედიათეკებისთვის, იმიტომ როგორც ჩანს უკვე ჩნდება ახალი ადგილები, სადაც აპირებთ რომ შემატოთ ჩვენს ქალაქს ესეთი კარგი სივრცეები. და დიდი მადლობა თქვენ მხარდაჭერისთვის და ინტერესისთვის ყოველთვის. მე თუ შეიძლება ვისარგებლო შემთხვევით, მინდა რომ დაგპატიჟოთ წინასწარ 14 აპრილს, როგორც იცით, აღინიშნება ქართული ენის დღე. ეს ის ცნობილი მოძრაობა 1978 წელს დაწყებული. მე ამ პრიორიტეტად დასახა ღონისძიებათა შორის ეს დღე, საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებაზე ვმუშაობთ. ამიტომ თესეუს პირველი კორპუსის ეზოში, საიდანაც დაიწყო ეს მოძრაობა, ვაკეთებ სხვადასხვა საგამანათლებლო შემეცნებით და კულტურულ ღონისძიებებს. სიმბოლურად იქნება იმ დღიდან ბევრი რაღაც გადმოტანილი და თუ
ai khalakis da zogadat am dghis mimart popularizatsiis kutqit tu gvetsvevit mobzandebis tsiamonebit gagvaxarat didi matloba shemotavazebistvis da mobzandebi dghia chveni eristvis zogadat gatsemasats miuzvit rasakurveli am dghis im ertis sitqis amogeba romelis undoda sabchota khelisupsas ikneboda mteli chnobierebis shetsvo da amas aghudga tsin studentoba da profesor chven sakhmelnitsipo is departamentan ertat uaketebs am dghesasstsavts da zan saintereso programa gvekneba მთელი ქალაქის მასშტაბით დაგეგმილი და შვენიერი მადლობა მოგზაურობისთვის.